Premiera Zugdidis teatrshi Shakespeare's Hamlet-i akhlebuli interpretatsiit akhalgazrda rejissorma Georgi Pochkuam tsarmoadgina. Arajansaghi ambitsiebit gaborotebuli adamianebis tragikomedia asi akhasiatebens sakutar gmirebs msakhiobebi. Maqurebelma mat shoris opozitsiisa da khelisplebis tsarmoadgnelma spektaklis shinarsi ganskhovebulad aghikves, tumsa titoeuli madgani aghnishnavda rom sakitkhi aktualuria da arajansaghi ambitsiebit gaboroteba politikashits didi problemaa. Საუბარია არა ჯანსაღ პროფესიონალიზმზე თვითონ სპექტაკლში, საუბარია არა ჯანსაღ ამბიციაზე და თუ რამ მდგომარეობამდე მივა მსახიობი, როდესაც ის არასწორი ამბიციებით ცხოვრობს თეატრის სცენაზე. ჩვენი პირდაპირ მოვალეობა ის არის, რომ ამ სპექტაკლში ყველა ნახოს საკუთარ თავი. რაღაცა მაინც იპოვოს და იქნება ნახოს თავის თავში რაღაცა დანაშაული და მის გამოსწორებაზე იფიქროს. კარგი იქნება თუ ბევრი ადამიანი სწორედ საკუთარ თავში დაინახავს აი მანკიერ ნებას და აი ადამიანთა სულებისთვის სასარგებლო შედეგს გამოიღებს დღევანდელი სპექტაკლი, რომელიც ჩვენ ვიხილავთ.